Лидер Калта Сазугадоебам, Ригит Мексе Даджилдоебис церемония гамарта, წარმატებული ქალები 20 სხვადასხვა ნომინაციაში იყვნენ წარდგენილები. Ყველა გამარჯვებული საზოგადოების წევრების რეკომენდაციებისა და სოციალური გამოკითხვის შედეგად სპეციალურმა ჟიურიმ გამოავლინა. ღონისძიებას საქველმოქმედო ხასიათი ჰქონდა და მისი მიზანი მარტოხელა დედების დახმარება იყო. Ღონისძიება მიძღვნილია მარტოხელა დედების დასახმარებლად ჩვენს ქვეყანაში არსებულ ღონისძიებაში წარდგენილი იყო ქალბატონები საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან და სხვადასხვა სფეროებიდან წარმატებული ქალბატონები, ლიდერი ქალბატონები. შესაძლებლობა ეძლევა ქალბატონებს წარმოაჩინონ თავიანთი ნამუშევარი, თავიანთი საქმიანობა და რამდენად მნიშვნელოვანია მათი წვლილი ქართულ ბიზნესში დღესდღეობით. თუ მართავთ ასეთი ტიპის საღამოებს იმისთვის, რომ იგრძნონ, რომ საზოგადოებაში დაფასებულები არიან, გაბრანჭულები მობძავდნენ, თავისი პროდუქცია წარმოაჩინონ, იმიტომ რომ მათ შეუძლიათ ყოველთვის გამოფინონ ის, რაც მაგალითად გაყიდვაშია.